ჩემი პირადი ბრძოლიდან, იმიტომ რომ ჩემი დაავადების გამო ხშირად მიწევს საბრძოლო ვითარებაში ყოფნა. ამ ჩემი პირადი ბრძოლიდან აღმოჩნდი ეროვნულ ბრძოლაში. თუ ადრე ვსაუბრობდით მოსალოდნელ საფრთხეებზე, დღეს ეს ყველა საფრთხე დადგა. და ამ ყველა საფრთხის წინაშე ვართ ჩვენ. ვარ იმის გამო რომ ვარ დევნილი, იმის გამოც რომ ჩემთვის მამის მაგიერი, ბაბუა ჩემი გარდაიცვალა აფხაზეთში, სრულიად მარტო იყო ეს ადამიანი და ის პერიოდით საერთოდ რამდენი წელიც ერთად უნდა გაგვეტარებინა, წაგვართვა წინ და უკან სიარულმა, იქით-აქეთ საზღვრის კვეთამ და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი ქმნის იმას, რომ მე ვბრაზობ და ეს ჩემი ბრაზი იქცევა, ანუ პროტესტის ხმად, რამდენადაც შემიძლია და როგორც შემიძლია. ვიღაცები ამბობენ, რომ აი შშმ თემს რა გრჯით, რატო გამოდიხართ. თქვენ არავინ არ შეგეხებათ, ეს ტყუილია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უკვე შეგვეხდნენ. ჩვენ დაუბრუნდებით აი რაღაცა კვერცხის ნაჭუჭში, რომლის იქითაც ვერ გავალთ. მე მივარდით ბესელიასთან. ბესელია ვინ არის? პოლიციის უფროსი. მე? აჭარის. მე მეცო ჩხუბებოდი. ყოველთვის რო კოლბოტონო და რაღაც დაიწყო. მე იმიტომ ვდგავარ აქციაზე, რომ პირველ რიგში მოქალაქე ვარ ქვეყნის და მე ვარ შშმ-პირი და სხვა დანარჩენი. რამდენი უნდა ვიყოთ კითხეს, ხო? გახედეთ და თქვენ თვითონ შეაფასეთ. რამდენი უნდა ეს არის ტვირთი, რომელიც მე მერგო შთამომავლობით დავუშვათ ბაბუა ჩემისგან, იმიტომ რომ 99-შიც 2 წლის რო ვიყავი, მაშინაც ვყავდი რუსთაველზე მიტინგებზე. ის ფაქტი, რომ საქართველო ცვლის კურსს ევროპისგან, ნიშნავს, რომ ჩვენი ყველა სერვისი დაკარგავს იმ ორიენტაციას, რომ მოვახდინოთ ადამიანების ინკლუზია საზოგადოებაში. ჩვენთან მოხდება უბრალოდ დაბრუნება არა სახლებში, სადაც ვიქნები ჩაკეტილები, როგორც ეთლით მოსარგებლე პირები, არამედ აი საშინელ ციხისმაგვარ დიდ დაწესებულებებში, სადაც შესაძლოა საერთოდ წლების მანძილზეც დავრჩეთ. მარტო დიაგნოზის გამო და იმის გამო, რომ გვაქვს გარკვეული ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები. წლების წინ შშმ ადამიანები არ არსებობდნენ. ოღონდ იმიტომ კი არა, რომ მართლა არ არსებობდნენ და მე რაღაცა ადამიანები უბრალოდ დაავადდნენ, როგორც წარმოუდგენიათ, ხო? არა. სახელმწიფო არ ხედავდა ამ ადამიანებს. უბრალოდ არ უნდათ აღიარება ამის და ყავდათ იზოლირებულად. მაგალითად უსინათლოთა საზოგადოება ერქვა ესე და იმ კედლის იქით ფონიჭალოში ადამიანები ვითარდებოდნენ, ჰქონდათ ერთმანეთთან კომუნიკაცია, მაგრამ გარე სამყაროსთან კომუნიკაცია არ ჰქონდათ. ცოცხალი მეხსიერებაა ხო ყველას გვახსოვს ძალიან კარგად. მართლაც შეიძლება მთელი ცხოვრება შენი კარის მეზობელი ყოფილიყო ადამიანი და არ გწონოდა რომ მას სახლში ყავს შშმ ადამიანი, რომელსაც ძალიან გულდასმით მალავდნენ. 9 ჯარიმა მაქვს. იყო შემთხვევა, რომ ერთ დღეში 2 ჯარიმა მომიტანეს 1 საათის ინტერვალით. 45,000 ჯარიმა გამოდის ახლა წუთას. მე როგორც დაუნის სინდრომის მქონე 12 წლის გოგოს დედა ვდგავარ იქ იმისთვის, რომ ჩემი შვილის უფლებები დავიცვა, რომელიც არის სრულად შელახული. შშმ პირთა უფლებებზე საუბარი რატომ დავიწყეთ ჩვენ? დავიწყეთ იმიტომ, რომ ხედავდით თუ როგორი მდგომარეობა ქონდა სხვა ქვეყნებში. შევძელით ქვეყნის გარეთ გასვლა და მათ შორის ანუ ისეთი პროგრამებით გასვლა, რომელიც იყო დაფინანსებული ამერიკის მთავრობის მიერ, ევროკავშირის მთავრობის მიერ და ასე შემდეგ და ვნახეთ რა ხდებოდა იქ. და იქ რაც ხდებოდა იმის ჩამოტანა მოვინდომეთ.
ჩვენთან სანამ საერთაშორისო ვალდებულებები არ წამოვიდა, ჩვენი თემისთვის არაფერი გაკეთებულა. და დღეს ჩვენ ამ ორგანიზაციებთან ჩვენი დე-ფაქტო ხელისუფლება აპირებს, რომ გაწყვიტოს ურთიერთობა და აქეთ ადანაშაულებს. ბოლო წლებში დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების მიტოვების პროცენტულობამ რო საგრძნობლად დაიკლო, ეს იყო გამოწვეული ჩვენი ამ ცნობიერების ამაღლების კამპანიებით, ადვოკატირებით იმ სხვადასხვა თემებზე. თითქოს შეიცვალა დამოკიდებულება, აი ადრე მაგალითად ეტლით მოსარგებლეებს თუ ხედავდნენ ქუჩაში შეეძლოთ რომ ხუდა მიეცათ მათთვის, სმენა დაქვეითებულებს თუ ყრუს გვეძახდნენ, ახლა უმეტესად ცდილობენ რომ ასე აღარ დაგვიძახონ, ეს ყველაფერი იმის წყალობით ხდება რომ ცნობიერება ამაღლდა და ამ ცნობიერების ამაღლების კამპანიებს ატარებდნენ ის ადამიანები, რომლებსაც დღეს შეიძლება აგენტის სტატუსით მოიხსენიებდნენ, როგორც სამშობლოს მოღალატის აღმნიშვნელი. ადამიანები, რომლებიც ჩვენი მეგობრები არიან და რომლებთან ერთადაც წლები მოდივარ და რომელთათვის ბევრი რაღაც გაგვიკეთებია, დღეს ერიდებიან ჩვენთან კონტაქტს. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი სერვისები უქმდება ამის გამო. დღის ცენტრების ამბავი ხო, სახლის პირობებში მშობლებმა როგორ უნდა მოაგვარონ ის გამოწვევები, რასაც ეს ადამიანები აწყდებიან, მე ვერ ხვდები და პლუს ამას ვიღებ შეშემო ბავშვებს, რომელთა განვითარებაზე ზრუნვაც წყდება. ჩვენ ეს განგვასხვავებს ევროპელი დედებისგან, რომლებიც არასოდეს არ დარდობენ იმაზე, მათი სიკვდილის შემდეგ მათ შვილებს რა ეშველებათ. ანუ ჩვენი ყველა შიში ხო არის, რომ ჩვენი ქვეყანა მოექცევა იზოლაციაში და უკვე ვართ ამ იზოლაციაში პრაქტიკულად. და აი ამ იზოლაციაზე კიდევ უფრო უარესია შიშიმ ადამიანების იზოლაცია, რომლებსაც არ ექნებათ აღარაფერი. გვქონდა კომუნიკაცია მაგალითად მუნიციპალურ დონეზე სამსახურების უფროსებთან და ასე შემდეგ. ახლა კი ვამბობთ ხოლმე, რომ ჩართულობა ძალიან მინიმალური იყო და რაღაც საკონსულტაციო საბჭოებში მაგალითად საკონსულტაციო საბჭოები არასოდეს არ იყო ეფექტური და ასე შემდეგ, მაგრამ ეს საკონსულტაციო საბჭოები, რაც იყო შუალედური რგოლი თემსა და სახელმწიფო სტრუქტურებს შორის, ესენი მოიშალა, აღარ არსებობს. წარმოიდგინეთ, ძლივს დავიწყეთ იმაზე ფიქრი და იმაზე რაღაცა ავამუშავეთ ეგ ამბავი, რომ ადამიანებს ცოტა ცნობიერება შეეცვალათ და ისევ იმ ნიშნულს ვუბრუნდებით. ძალიან ბევრია ბრაზი, როგორც იშვიათ დაავადების მქონე თათოსთვის, როგორც მუსლიმი თათოსთვის, როგორც შშმ თათოსთვის და ამ ყველაფერს ერთი რამ აერთიანებს გულგრილი დამოკიდებულება. ან უგულებელყოფა შენი როგორც პიროვნების. ამას ჯობდა ისევ კლინიკაში რაღაცა დიაგნოზის გამო მებრძოლა ხალხს. იმ ადამიანებს ვებრძო, ვისი იმედიც უნდა მქონოდა და ვისი იმედითაც უნდა გაზრდილიყო აქ თაობები. რაზე მელაპარაკოთ? თქვენი ცალთ სამართალ, თქვენ ვიცავთ მე? ჩემს უკან ვინც იდგა, ჩემ თანამებრძოლებს ეუბნებოდნენ, რომ გაიტანეთ ეს. გადაიყვანეთ, გადაიტანეთ, აქ რა უნდა. ეს ჩვენი ბრაზი აუცილებლად უნდა ვაქციოთ ბრძოლის იარაღად. პალატიმა, ხო. ესაც ხდება ბრაზა. ხო. ჩვენთან არის შეშმოპირი, რომელიც ხშირად არის საქციაზე, ბაჩუკი ჯამბურია, რომელსაც ქართული ოცნების თავმჯდომარემ თაზო ფაცაციამ მისწერა შემდეგი წერილი, ხმოვანი წერილი გაუგზავნა, სადაც ამბობს, რომ დაანებე ბაჩუკი შენ გათხოვილი კაცების აქციებზე სიარულს თავი, თორემ მოძღვრებით აღარ მიგიშვებენ ტაძარში მერეო. ცეცხლი ოლიგარქია! ცეცხლი ოლიგარქია! ადამიანებს აიძულებენ, რომ აი შენ ეტლს ვერ მიიღებ თუ აქციაზე გახვალ, შენ ოპერაციას არ დაგიფინანსებ თუ ხმას არ მომცემ.
დღეს ბევრი აქტიური ადამიანი გაჩუმებულია ზუსტად იმიტომ რომ ის ოჯახის წევრთან მივიდა ვიღაცა მუნიციპალიტეტის თანამშრომელი მეტი ორ ტკბილის სიტყვა უთხრა მეგობრული რჩევა დღემდე ადამიანებს არ წმუნდებენ რომ ის რომ მეეტლი მქონდეს ეს მათი დამსახურებაა ჩვენ მივიღეთ თუნდაც ის რომ არათუ შეშემო პირების უფლებების დაცვა ხდება არამედ შეშემო პირებს ემუქრებიან ასევე ურტყამენ აპატიმრებენ როგორც უკვე მოხდა ჩვენს რეალობაში და ეს არის სრული კატასტროფა ძალიან სამწუხაროდ ასეთი რეჟიმები მთელ რიგ ადამიანებში აღვიძებს ხეთს ცუდი თუ კი რამე შეიძლება ადამიანში იყოს ამოდის ზედაპირზე კონფერენცია გქონდა ჩვენ მშობლების 21 მარტს და იქ ახსენეს უკვე რომ აი სკოლებში უკვე დაიწყეს გადაკვირით იმაზე ლაპარაკი რომ აი ამათ აქ რა უნდათ ფიზიკურად ვერ ვდგავარ ხოლმე დიდხანს და აი ერთი აქციაზე გასვლა მე რამდენიმე დღე დასვენება მჭირდება თან მარშები რო იყო დიდად ვერ ვერთვებოდი მაგ კუთხე ნახევარ მარშში მივყვებოდი სადაც შემეძლო უსინათლო ადამიანისთვის ესე მარტივი არ არის ნებისმიერი ტიპის პროტესტზე გასვლა. ანუ მე ვიცი რომ რუსთაველზე ეს რაღაცა ადამიანები დგანან და იმ წუთას რაღაც საფრთხე არ არის. მაგრამ მე უნდა შევარჩიო სიტუაცია. მათ შორის სხვა შორის ამინდიც კი უნდა შევარჩიო ხოლმე, იმიტომ რომ თუ ქარია, თუ წვიმა, რომელიც მე სმენას მიხშობს, შეიძლება არ იყოს უსაფრთხო ჩემი დამოუკიდებლად გასვლა. ზუსტად მაგისტვის ვიბრძვით ჩვენ ამდენი წელია რომ ჩვენ თემი გამოვიყვანოთ ბენეფიციარის როლიდან. მე ჩვეულებრივი მოვლენა იქნება ჩაგვრა. მაგალითად ნარკოტიკების ნაწილში არის უკვე ეს ტენდენცია რომ მკურნალობა კი არ განიხილება, უფრო დასჯა განიხილება, მკაცრდება. მაშინ როდესაც თეორიულად ესე იგი სხვადასხვა ადიქციებიც არის ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემის ფარგლებში. ანუ ადამიანს აქვს გარკვეული ფსიქიკური პრობლემა, რომლის გამო რაღაც უფრო მიმართავს ამ მეთოდს, რომ დაძლიოს ეს პრობლემა. აი ზუსტად იმის ხარჯზე რომ არ გვაქვს გამართულად მომუშავე ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისები დღემდე. ამის ხარჯზე გვაქვს ამდენი მათ შორის ნივთიერებებზე დამოკიდებული ახალგაზრდა და ზრდასრული ადამიანი. ანუ ყველას გვეხება და ჩვენ უკვე ვიღებთ იმ ტენდენციას, რომ დავისჯებით ამ დიაგნოზების და პრობლემების გამო, იმის ნაცვლად რომ დახმარება მივიღოთ. სახელმწიფოსთვის იქნება კონკრეტული შეშემო პირი მიუღებელი და შეუძლია რომ ის დიაგნოზი შექმნას საერთოდ არაფრისგან. არც ეგ არ გამიკვირდება რომ აიმით ვიღაცები ფსიქიატრიულ კლინიკაში მოხვდნენ, ან ესე გააჩუმონ აი სახლში თუნდაც ოჯახის წევრებზე მუქარით. ვიქნებით ორიენტირებული ადამიანების კონტროლზე და პრობლემების მაქსიმალურად დამალვაზე. რაც იყო წარსულში, როდესაც ქონდა საშინელი სერვისები და ზუსტად ეს მომავალი გველის ახლა ჩვენ.